Studia Kotsi, Soko Studio, Diogene Otsi-Otsi და საქართველოს კინოაკადემია წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო. მიხეილ ჩეხოვი მსახიობის ტექნიკის შესახებ. უძღუნი ჩემი მასწავლებლის გიორგი სიმონის ზეშდანოვის ნათელ ხსოვნას. კულმინაცია იმის შემდეგ, რაც რეჟისორმა დიდი ხნის შემოქმედებითი შრომის შედეგად შეძლო ის, რომ პიესა მოაქცია მისი შინაგანი ხედვის საზღვრებში მთლიანად, ან ნაწილ-ნაწილ დაინახა და აღიქვა შემდგომი კანონები, მან უნდა დაიწყოს კულმინაციის გასაზღვრა, რაც მდგომარეობს პიესის კულმინაციური მომენტების აგებაში. მთელის, ესე იგი პიესის, ყოველ სამ ძირითად ნაწილს, დასაწყის, შუა წელსა და დაბოლოებას, ანუ კვანძის შეკვრას, განვითარებას და კვანძის გახსნას, აქვს თავისი გარკვეული ხასიათი და გააჩნია მათთვის დამახასიათებელი ძალა და შეფერილობა. მაგრამ ისინი როდი თავსდებიან ერთი მეორის მიყოლებით, ერთრიგად. ისინი როგორც ტალღები ხან აღიმართებიან და ხან ეცემიან ძირს. მათი დაძაბულობა ხან მაღალია და ხან დაბალი. ამ ნაწილებისა და შეფერადების უმაღლეს მწვერვალებს დავარქვათ მათი კულმინაციები. ხოლო მაშინაც კი, როცა მათი ძალები ზედმიწევნით სუსტდება, ძალა გამოცლილად გამოიყურებიან, მაშინაც მათი მდგომარეობა კულმინაციებად უნდა მივიჩნიოთ. ასეთ მომენტს მაყურებელი ისეთივე დამოკიდებულებით აღიქვამს, როგორც წინამდებარე მძაფრი კულმინაციის დროს აღიქვამდა. კარგად აგებულ პიესაში, ამ სპექტაკლში, არის სამი კულმინაცია, მათი სამი ძირითადი ნაწილიდან გამომდინარე. ისინი ისეთსავე დამოკიდებულებაში არიან ერთიმეორესთან, როგორადაცაა ერთმანეთთან დაკავშირებული აღნიშნული სამი ნაწილი: კვანძის შეკვრა, განვითარება და კვანძის გახსნა. ამიტომაც ემორჩილებიან ისინი პოლარობის კანონს. დაუბრუნდეთ კვლავ მეფე ლირის მაგალითს. ცხოვრებისეული უარყოფითი ძალები, მძიმე ატმოსფერო, შავბნელი სურვილები და ქმედებები აწვება შავი ნისლივით ტრაგედიის მთელ პირველ ნაწილს. ქაოსური დამანგრეველი ძალები, სადღესასწაულო, მაგრამ ავის მომასწავლებელი ატმოსფერო სუფევს ირგვლივ, თანდათან სიცარიელესა და მარტოობის ატმოსფეროში გარდამავალი. ეს მეორე ნაწილისათვისაა დამახასიათებელი. მესამე ნაწილში კონცენტრირებულია ლირის განმანათლებლური განცდები, დადებითი ატმოსფერო, გათავისუფლების მომგვრელი ამაღლებული ძალები. თუ შეეკითხებით საკუთარ თავს, რომელია ის პირველი სცენა, სადაც შედარებით ყველაზე უფრო კაფიოდ გამოხატული დაძაბულობა პირველი ნაწილისთვისაა დამახასიათებელი, თქვენ დაინახავთ და მეც გიპასუხებთ. ეს ის სცენაა, სადაც ლირი წყევლის კორდელიას, როცა სამეფო გვირგვინს ხელში უგდებს საკუთარ მტრებს და თავის ყველაზე ერთგულსა და თანამდგომ მსახურს, კენს, აძევებს სასახლიდან. განაის შედარებით მცირე ზომის სცენა თქვენზე მარცვლის შთაბეჭდილებას არტოვებს, მარცვლისას, რომელმაც მოულოდნელად უნდა გააღვივოს თავისი საბურავი და უნდა ამოხეთქოს იქიდან ახალმა, სრულიად უცნობმა მცენარემ. ამ სცენაში თქვენ პირველად იხილავთ შავბნელი ძალების გამოჩენას, მანამდე თვით ლირის სულში შენიღბულსა და დაფარულს. გარეთ ამოფრქვეული ეს ძალები ათავისუფლებენ ლირსა და მის გარემოცვასაც, რომლებიც ბოროტება შეუპყრია. ლირის სამყარო აქამდე ასეთი მთლიანი და ჰარმონიული იწყებს ნგრევასა და გარდაქმნას. სიბრმავით თვალებ დახშული ლირი ვერ ხედავს კორდელიას. გონერილა და რეგანა იღებენ ხელში ძალაუფლების სადავეებს. ბოროტების ატმოსფერო იზრდება და ვრცელდება ტრაგედიის ყველა ძირითად მოქმედებაში. ეს პირველი ნაწილის კულმინაცია. აქედან ვითარდება მეორე ნაწილის კომპოზიცია. იქმნება დასაწყისის გარდაქმნა დასასრულად. სანამ ვიპოვიდეთ მეორე ნაწილის კულმინაციას, გადავიხედოთ მესამესაკენ. აქ პოულობთ სცენას, სადაც დაბოლოებების ყველა ძალსა და შეფერილობებს აქ მოუყრია თავი, სადღესასწაულოდ აჟღერებულ აკორდში.
Culminația იწყება როცა ლირს ხელში აყვანილი დამხჩვალი კორდელია შემოხავს სცენაზე. ლირის მატერიალური მიწიერი სამყარო გაქრა. იგი შეცვალა ახალმა სამყარომ. სულიერი ფასეულობებით ამაღლებულმა ზეაწეულმა შვიდი და ფაქიზი ატმოსფეროთი გარემოცულმა. ბოროტება, რომელიც მასთან დაზდევდა, გადაიქცა მისთვის განწმენ ძალად. დღეიდან თვალნიმის ნიხედავენ და ყურნი ისმენენ და ბაგენი ფხიზელის გონით მეტყველებენ. ლირის სიკვდილით მთავრდება მესამე კულმინაცია. პირველი და მესამე ნაწილის კულმინაციები ქმნიან ორი პარალელური მხარეების კულმინაციებს, დასაწყისისა და დაბოლოების. მაგრამ სადღაა შუა ნაწილის კულმინაცია? Tragedii-s ყველაზე რთული ნაწილის გასაღები. Არის თუ არა ამ ნაწილში სცენა, რომელიც განსაზღვრავს გადასვლას დასაწყისის დაბოლოებად. Დასაწყისის დაბოლოებად გარდაქმნას. Სცენა, სადაც ფორმის ერთდროულად, როგორც დასაწყისის ჩუმი, თავშეკავებული, ასევე ახალი, დასასრულის მაუწყებელ მელოდიად გარდაიქმნება. შუა ნაწილის ერთ-ერთ სცენაში შექსპირი ერთდროულად წარმოადგენს ორ ლირს. ერთი ქრება წარსული, ხოლო მეორე ასაჯანყებლად ემზადება მომავალი. Ყურადღებით დააკვირდით ამ სცენის კულმინაციას. ის იწყება მინდორში ლირის გამოსვლით და მთავრდება მისი სცენიდან გასვლით. Შეხედეთ ლირს და ჰკითხეთ თქვენსავე თავს. Ნუ თუ ეს ის ლირია, როგორიც თავიდან გაიცანით. Ара, ეს მხოლოდ მისი გარეგანი ნიღაბია. Გარეგნული საბურავია, რომლის იქითაც მოჩანს სულ სხვა, ახალი, მომავალი ლირის სახე. Ყოველი მისი ტანჯვა ვაება, ცრემლები, შეუპოვრობა, მისი მონანიება, მისი ორად გაგლეჯილი გული. Სად არის ახლა ეს განცდები? Ისინი იმალებიან ლირის კრიტიკული, ტრაგიკული მეფობის ზურგს უკან. Მაგრამ დასასრულს ლირს თქვენ ჯერ კიდევ ვერ ხედავთ. Ის მხოლოდ თქვენში, შინაგანი ხედვით თუ აღიქმება. დააკვირდით მას თქვენი სულითა და გულით. დაელოდეთ მის გამოჩენას. Ის აუცილებლად მოვა. მოგევლინებათ სრულიად ახალ გამოსახულებაში. Მაშინ, როცა ის იპოვის და კვლავ დაიბრუნებს თავის კორდელიას და მისი ცხედრის წინ, მუხლებზე დაჩოქილი, შესთხოვს მას დანაშაულის პატიებას. Მაგრამ ჯერ თქვენ წინაშე მხოლოდ აწმყოს დამანგრეველი, გარეგნული ფორმა სუფევს, რომელსაც თქვენი მხედველობა ფიზიკურად აღიქვამს, ხოლო თქვენი შინაგანი ხილვის მზერა ჯერ შეხურებს ახალ, გადაგვარებულ, მაგრამ ჯერ კიდევ არახორჩესხმული ლირის აჩრდილს. თქვენს წინაშე გარდაქმნის პროცესი მიმდინარეობს. Პროცესი, სადაც ხდება წარსულის მომავალში და დასაწყისის დასასრულში გადასვლა. თქვენ ამჯერად ხედავთ მთელი კომპოზიციის შუა ნაწილს, კულმინაციის მონაწილეობით. Სამი ძირითადი კულმინაცია. Თუ მათი მონახვა მოხდა არა განსჯის გზით, იძლევა ნაწარმოების მიგნების გასაღებს და მათი დინამიკის ტემპორიტმს. ყოველ მათგანში ის პოულობს იმ ძირითად აზრს, რომლის ნაწილსაც ისინი მიეკუთვნებიან. მეფე ლირის შედარებით მცირე სამ სცენაში ნაჩვენებია ლირის როგორც შინაგანი, ასევე გარეგანი გზა, მთელი მისი ბედიღბალი. ლირის ჩადის ისეთ საქციელს, რომელიც ამჟღავნებს და ნათელს ფენს შავბნელ ძალებს, უაზრობას, ქაოსსა და ტანჯვას, რაც აფხიზლებს მას, მის შეგნებას და ამით ანგრევს ის თავის ძველ შეხედულებებს. უარყოფს ძველ სამყაროს, იბადება ახალი შეხედულება, ახალი ლირი, ახალი ნათელი სამყარო. თანდათან მიწიერი ტრაგედია გადადის სულიერი ტრაგედიის სიბრტყეში. ასე სამი ძირითადი კულმინაციის კომპოზიცია ტრაგედიის ძირითადი იდეისაკენ მიგვანიშნებს სწორ და უტყუარ გზას. ამ სამი კულმინაციისა და ნაწარმოების იდეის მიგნების შემდეგ იწყებს რეჟისორი პრაქტიკულ რეპეტიციებს. Ცდარია ისეთი შეხედულება,
Titkos regisorma repetițiebi unda daiqos pedanturat. Pirveli scenidan daqebuli bolomde. Ubralo tanmimdevrobis mixedvit. Ganjji saputzvelze da ara shemokmedebiti autsileblobis gamo. Ratoma ase autsilebeli tu piesis mteli kompozitsia tlianat tsotskhlobs tkvens shegnebashi erdroulat. Gana arjobia davitsqot im scenebidan, romlebits mteli kompozitsiis saputzvels tsarmoadgenen. Kholo შემდგომ დაუბრუნდეთ მეორე ხარისხოვან სცენებს. შემდგომი ქვედანაყოფები. Ერთი მთლიანობის სამი ძირითადი ნაწილი შესაძლებელია დაიყოს უფრო მრავალრიცხოვან მცირე ზომის ნაწილებად. ამ ნაწილებს შესაძლოა ჰქონდეთ მათი კულმინაციები. ჩვენ მათი ძირითადი ნაწილებიდან განსხვავებით შეგვიძლია დავარქვათ დამხმარეები. Anu, შემდგომი ქვედანაყოფები. Მეფე ლირში შესაძლოა გაკეთდეს ორი ქვედანაყოფი. დასაწყისი ორ ნაწილად დაიყოფა. Პირველში ლირი მაყურებლის წინაშე წარსდგება, როგორც მიწიერი სიდიადით ნებიერი, უსაზღრო დესპოტიზმით თავბრუდახვეული, ძალაუფლებით გაბრუებული ხელმწიფე, რომელიც სამ საბედისწერო შეცდომას ჩაიდენს. წყევლის კორდელიას, გვირგვინს აძლევს ქალიშვილებს, და აძლევს კენს. მეორე ატმოსფეროში საიდუმლოებები, შეთქმულებები, ბნელი ძალები პირველად იწყებენ მათი დამანგრეველი ხასიათის გამოვლენას. Პირველი ძირითადი კულმინაცია ასევე ემსახურება პირველ ქვედანაყოფს. Მეორე ქვედანაყოფს აქვს თავისი დამოუკიდებელი კულმინაცია. ლირი ტოვებს თავის სატახტო დარბას. საფრანგეთის მეფეს მიხავს კორდელია განმარტოების ატმოსფეროში, სადაც მზადდება კატასტროფა და საიდუმლო შეთქმულება. გონორელა და რეგანა ჯერ კიდე ვერ ბედავენ საკუთარი აზრების ხმამაღლა გამოთქმას. Დების შეთქმულება. Ეს პირველი დამხმარე ქვედანაყოფის კულმინაციის დასაწყისია. ბოროტების თემა გაისმის ჯერ ყრუთ, ფარდის აღდისთანავე. Ამჯერად კი იღებს მკაფიო და ზუსტ გამოხატულებას. Კულმინაცია ედმუნდის მონოლოგს მთლიანად თან ახლავს და აქვე იწყება ტრაგედიის მეორე სცენა. კომპოზიციის თვალსაზრისით, ავტორის მიერ ნაწარმოების აქტებად, სურათებად დაყოფას მნიშვნელობა არ ენიჭება. Კულმინაცია მთავრდება გლოსტერის გამოსვლისთანავე. შუა ნაწილი ასევე ორ ნაწილად გაიყოფა. Ორ მცირე ნაწილად. Ამათგან პირველი ვნებიანი და ქაოტური. ჭექა ქუხილსა და ქარიშხალში ბობოქრებენ ელემენტარული ძალები, რომლებიც თანდათან იზრდებიან და აღწევენ ფორტეს, უმაღლეს ხმოვანებას და შეაღწევენ რა ლირის სულის სიღმეში წეწენ და გლეჯენ მას. Ამ ქვეგანაყოფის კულმინაცია მეორე დამხმარე. ლირის მთელ მონოლოგს გარემოიცავს. იზუზუნე და იქროლე, ქარომ სუსხავო. მეორე დამხმარე ქვეგანაყოფი იწყება იქ, სადაც ქარიშხალი ცხრება. Როცა სამყარო სიცარიელითაა მოცული, გამოფიტულია. გამწარებული ლირი ძილს მიეცემა, რომელიც სიკვდილს უფრო წააგავს. მესამე აქტის მეექვსე სცენა. Შემდგომის მოგვევლინება ველზე. Ამ ნაწილში ჩვენ პოულობთ ორ კულმინაციას. Ერთი მათგანი ისაა, რომელსაც ჩვენ აღწერთ, როგორც მეორე ძირითაც. შეშლილი ლირი და ბრმა გლოსტერი მინდვრად. Და სხვა ამის წინამორბედი, დამხმარე. გვიჩვენებს უკიდურესად დაძაბულ ბნელ ძალებს. Ფორტე ფორტისიმოს, გლოსტერის დაბრმავების, თვალების დათხრის სცენა. Ეს ველური სცენა შემოიჭრება სულიერად გამოფიტულ ატმოსფეროში და თავისი კონტრასტულობით ამძაფრებს სიტუაციას. Ამავე დროს ის ხდება ბოროტების თემის საფუძველი. Თუ გადააავლებთ თვალს დადებით და უარყოფით ძალების განვითარებას, თქვენ ნახავთ მათ შორის არსებულ განსხვავებას. დადებითი ძალები არ განიცდიან მიმართულების შეცვლას. Ისინი ვითარდებიან და იზრდებიან თითქმის სწორ ხაზოვნად.
თავიდან ბოლომდე. რაც შეეხება ბოროძალებს, მათ შემდეგ როგორც კი შეძლეს მათ ირგვლივ ყველაფრის მოსპობა და გადაგვარება, იწყებენ საკუთარი თავის განადგურებას. ამიტომაც არის ასე მნიშვნელოვანი ამ ალიბის წარმოქმნის შემჩნევა და ფიქსირება. პირველი დამხმარე კულმინაცია გახდება რიგით მეექვსე იმ სქემის მიხედვით, რომელიც ზემოთ მოვიყვანეთ. Tragedii-ის მესამე ნაწილში კორდელიას გამოჩენისთანავე სინათლის თემა შემოიჭრება და სცენის დასასრულამდე მატულობს მისი ძალა და ენერგია. ის სამ სტადიას გაივლის. პირველი, ნაზი და რომანტიული. ლირი იღვიძებს კარავში. ეს უკვე სხვა ლირია, მეორე ლირი, რომელიც დესპოტის და გონება დახშული მეფის ნიღაბს იყო ამოფარებული და რომელსაც ჩვენ ასე მოუთმენლად ველოდით. Cordelia's caravshi chatarebuli scena romantiuli natsilis damkhmare kulminatsia. Skemis mikhedvit meotkhia. Meore kveganaqopi nebiani da gmiruli natsilia. Is mishnelovania da Cordelia's arsebashi gaivlis mati tsikheshi qopnis dros. Ak liris akhali shegneba aghmotsendeba da gamqardeba. Mashi kulav igvizebs utsindeli. მიციერი მფლობელობის ძალა, მაგრამ ამჯერად სულიერ ძალად გარდაქმნილი. ლირის მონოლოგი: კორდელია, შენ ჩემთან ახარ, მაგ შენ სხვერპს ზევით, თვითონ ღმერთნი გუნდრუბს აკმევენ. მეხუთე მოქმედება, მესამე სცენა. ეს არის გმირული დასკვნითი მომენტი, რასაც მოყვება ედმუნდისა და ედგარის ორთაბრძოლის სცენა. მეექვსე დამხმარე კულმინაცია. მესამე და დასასრულის ქვედანაყოფი ტრაგიკული ნათელი ხასიათის მატარებელია. მთელი კომპოზიციის ეს დამაგვირგვინებელი აკორდი ჩაითვლება მესამე ნაწილისა და ტრაგედიის მესამე ნაწილის კულმინაციად. Ყველა კულმინაციები ეხმაურებიან ერთიმეორეს. ისინი როგორც დამატებები, ან განვითარებები, ან კიდევ როგორც წინააღმდეგობები ავსებენ ერთმანეთს. Მე ვთქვი იმის შესახებ, რომ სამი ძირითადი კულმინაცია კრავს თავისთავში პიესის იდეას, მის ძირითად სათქმელს და გამოსახავს მას ამ თანმიმდევრული ეტაპებით. Ხოლო დამხმარე კულმინაციები ქმნიან მათი დაკავშირებისათვის საჭირო ხიდებს. ურიგო არ იქნება, თუ რეჟისორი დაადგენს რა ძირითად კულმინაციებს, შემდგომ შეუდგეს დამხმარე კულმინაციების მოძიებას უშუალოდ რეპეტიციების პერიოდში. ასე თანდათან ძირითადი გამჭოლი ხაზის ირგვლივ თავს მოიყრის მცირე ხარისხოვანი მხატვრული დეტალები. Акцентები. Მთავარი და დამხმარე კულმინაციები ვერ უზრუნველყოფენ მთლიან იმ დაძაბულობებს, რომლებიც გაბნეულია პიესის მთელ სივრცეში. მათი რაოდენობა არავითარ კანონებს არ ემორჩილება და განისაზღვრება თავისუფლად. დამოკიდებულია დამდგმელი რეჟისორის მხატვრულ ინტუიციაზე. სიტყვა, ტერმინი, კულმინაციისაგან განსხვავებით, ჩვენ მას უწოდებთ აქცენტებს. Magalitistvis moviqvanot davasakhelot mephe liris pirveli ziritadi kulminatsia. Kulminatsia iqveba didi khnis pauzebisa da urtiert chemoqmebebisas. Dadzabul da mdzime atmosferoshi, rotsa Cordelia tsarmotkvams or sitqvas. Khelmtsife araperi. Es pauza kulminatsiis pirveli aktsentia. Маши, როგორც ჩანასახი, დევს მთელი მომდევნო მოქმედების აზრი. კომპოზიციის თვალსაზრისით, სწორედ ამ სიტყვებიდან მომდინარეობს ლირის შემდგომი სამი ქმედება, საქციელი. ამაში მდგომარეობს პაუზის აქცენტი, მისი პირველი მნიშვნელობა და ძალა. ასეთსავე პაუზას ჩვენ პოულობთ კულმინაციის ბოლოს. Ის იმწამსვე ჩნდება, როგორც კი გადის კენტი. Ამ საქციელში თავმოყრილია როგორც ფოკუსში, ერთ წერტილში წინამდებარე მოქმედებების მორალური სახე. Თუ პირველი პაუზა გვაუწყებს მოქმედებას, მაშინ მეორე პაუზა მომხდარ ამბავს აჯამებს. Ამ პაუზა აქცენტებს შორის ლირი წყევლის და იცილებს თავიდან კორდელიას. გვირგვინს უთმობს დანარჩენ ორ ქალიშვილს,
და ქვეყნიდან გააძევებს კენს. ეს აღნიშნული სამი მოვლენა გვიჩვენებს ლირის სამ უარყოფით ხასიათს, რომელიც თავს იჩენს სამ შემდგომ აქცენტში. მისი პირველი საქციელი ლირის სულიერ მნიშვნელობას ეძებს, იცილებს რაის კორდელიას, თავს იგდებს მარტოობის გამოუვალ მდგომარეობაში. მონოლოგი მას ეგრე იყოს. ჩვენ მიერ განხილული კულმინაციის მეორე აქცენტია. ლირის მეორე დანაშაულს, შეცდომას, ამჯერად უფრო გარეგნული ხასიათი აქვს. თუ პირველ შემთხვევაში ლირი თავის თავს ანადგურებს, მეორე შემთხვევაში თავის ირგვლი მყოფთ ანადგურებს. სამეფო ტახტიდან საზეიმოდ გადადგომისა და გვირგვინის კანონიერად დათმობის ნაცვლად ის თავიდან იძრობს გვირგვინს და საჯაროდ უხეშად გადაისვრის კორდელიასა და გამბედაობის პროტესტად. კომპოზიციის თვალსაზრისით საინტერესოა, თუ როგორ შესრულდება მოქმედება. სწორედ ამ გარემოებას უნდა მიექცეს ძირითადი ყურადღება. არა შთამომავლობითი უფლებები, არამედ ლირის არასწორი ქმედება ხდება სამეფოს დაშლის ძირითადი მიზეზი. ასეთია მესამე აქცენტი. ტექსტი გვერდი 49. შენა და შენთა მემკვიდრეთა, ჩვენ გვიწყალობებთ მესამედ ჩვენთვის სამეფოსას. და ასე შემდეგ, მონოლოგის ბოლომდე. კენტის განდევნა, მესამე დანაშაული. მან კენტი გააძევა თავის მიწიერი სამბრძანებლოდან. მაშინ როცა კორდელია მან თავის საკუთარი სულიდან ამოიგლიჯა და უარყო მისი შვილობა. კენტის მიმართ ბოლო მონოლოგში იგი საბოლოოდ წყვეტს მასთან კავშირს და მიმართავს ისმინე, ჩემო განდგომილო და მოღალატევ. გვერდი 49-8, მაჩაბელი, ბოლომდე. ეს კულმინაციის მეოთხე აქცენტია. მისი სამი დანაშაული ჯერ ბნელითაა მოსილი და არ ესმის, თუ რა ჩადის ის. ჯერ არ განწმენდილა მისი სული უსაზღრო ტანჯვავაებით. ასეთი აქცენტი უხვადაა გაბნეული ტრაგედიის მთელ სივრცეზე, ისევე როგორც დამხმარე კულმინაციები, რომლებიც შველიან რეჟისორს, რათა მან მონახული მნიშვნელოვანი მომენტი დააკავშიროს ერთიმეორესთან და შექმნას ერთიანი ქმედებითი დინამიკა პიესის დასაწყისიდან მის ბოლომდე. აქცენტები და განსაკუთრებით კულმინაციები რეჟისორს აძლევენ სწორ მიმართულებასა და ორიენტირებს შექმნას პიესის საკუთარი ინტერპრეტაცია და განახორციელო სპექტაკლი. რითმული გამეორება. კომპოზიციის აგების შემდგომ პრინციპად შეგვიძლია ვაღიაროთ რითმული გამეორება. ის გვხვდება ყველგან: ცხოვრებაში, სამყაროში, დედამიწაზე და ადამიანში უამრავი ვარიაციების სახით. რაც შეეხება სასცენო ხელოვნებას, მე შევეხები მხოლოდ მის ორ სახეს. პირველი, მოვლენები მეორდებიან რეგულარულად სივრცეში ან დროში, ან ორივეში ერთად, და რჩებიან უცვლელად. მაგალითად, კალღები, გულისცემა, სუნთქვა, წელიწადის დროთა ცვლა და ასე შემდეგ. და მეორე, მოვლენები მეორდებიან, მაგრამ იცვლებიან ყოველი გამეორებისას, ხარისხით ან რაოდენობით. მაგალითად, ცნობილი მცენარეების ფოთლები მეორდებიან რა ღეროზე, თანდათან შორდებიან მიწას, ცილდებიან მას, იცვლიან ფერს, ზომას, წონას და ასე შემდეგ. ეს გარემოებები მაყურებელში სხვადასხვა რეაქციას იწვევენ. პირველ შემთხვევაში მაყურებელი მარადიულობის შთაბეჭდილებას იღებს და გარემოება სივრცეში ხდება. გარემოებების ასეთი სახე, რომელსაც ვიყენებთ სცენაზე, ასევე გვშველის საინტერესო და ცვალებადი ატმოსფეროების შექმნაში. მაგალითად, ზარების განმეორებითი რეკვა, საათის წიკწიკი, ზღვის ხელვა, ქარის ამოვარდნა და ასე შემდეგ. დეკორაციები, ული გამეორებები. მაგალითად, ერთგვარი სვეტების გამეორება ან ფანჯრების, დეკორატიული მოტივების ან სულაც სცენაზე რეგულარულად მოსიარულე ფიგურები. გამეორების მეორე ტიპის მიერ შექმნილი ეფექტი სხვაგვარია. ის ან ასუსტებს, ან პირიქით აძლიერებს გარკვეულ შთაბეჭდილებებს. ქმნის მას ან სულიერად, ან მატერიალურად. აძლიერებს ან ასუსტებს იუმორს, ან ამძაფრებს მდგომარეობის ტრაგიზმს. მეფე ლირი მეორე ტიპის გამეორებათა კარგ მაგალითებს გვაძლევს. აი მისი ზოგიერთი მაგალითი.
პირველი. Piesis mtel manzilze, liris tema, kansak utrebuli zalit vlindeba. Sat ahto darbashi, mepis pirveliwe gamochenis tanave. Ma urebeli khdeba mas rogorc mbrzanebels. Misi micieri zleva mosilebit ahchurvil tirans. Sakhelmtsipos sakhi aghibechdeba mis shegnebashi. Magram ak mas amartsxebs kontrasti. Sheshlili liri velze, tavisi monologit. Mepe var? Mepe, soret mepe tavit pehamde. Ioane Maciablis Targmani. Gameoreba natels pens liris rogorts micieri khelmtsipis datsemas da sulieri meupis amaghlebas. Sheshlili khelmtsipis sitqvebshi is ismens umaghlesis sibrdznis gamoptsqinebas. Tragediis bolos mepe gvevlineba mesamet. Liri kudeba khelshi aqvanili kudari kordeliati. Ეს კიდევ ერთი მოულოდნელი და ულმობელი კონტრასტია. მრისხანე და დაუნდობელი ხელმწიფე ტახტზე და ამჯერად საცოდავი მიუსაფარი მეფე. მათხოვარი, რომელიც კვდება პირიქით, ის განწმენდილი, ამაღლებული მეთი, კიდევ უფრო მაღლდება, თავისუფლდება და განაგრძობს სიცოცხლეს. Edmundi kudeba lirtan ertat, magram rarcheba misgan araperi, sitsariele. Is ganat gurebulia da kreba mexsierebidan, kholo liris sikudeli irikit, gardasakhva micieridan sulierši. Is arsebobs tragediis msvlelobis mtels manzilze. Man imdeni daagrova, sulieri zlierebisatvis saciro, da autsilebeli energia, tavisi sheurigebeli mepuri meti, rom misi fizikuri sikvdili shemdeg maqurebeli aghikvams mas rogorc intensiurat tsotskhals. Es garemoeba ekhmareba temis gasuldgmulebas. Is ისევე როგორც ყოველი კომპოზიცია, ფიგურა უხსნის მაყურებელს ერთ მთავარ აქცენტს, რომელსაც მივყავართ ტრაგედიის იდეამდე. ხელმწიფე მეს ადამიანში აქვს სიცოცხლის ისეთი ძალა, რომელსაც შესწევს ძალა დაძლიოს ფიზიკური სიკვდილის საზღვრები. მეორე, ხუთჯერ ხვდებიან ერთმანეთს ლირი და კორდელია. Mati erti meoreshi shertsqma. Satakhto darbashi mati shekhvedrisas liri itsileps tavidan kordelias. Es jesti kompozitsiurat amzadebs mat miakhloebas erti meorestan. Mati meore shekhvedra kordelias karavshi sul sva khasiats atarebs. Mamisa da shvilis khangzlivi droebit dashorebam shetsvala mati rolebi. Liris uzlureba da sisuste etsina aghmdegeba ak mis despotizms. Ის მუხლებზე დაცემული ევედრება კორდელიას აპატიოს დანაშაული, მაგრამ ისინი მაინც ვერ პოულობენ ერთმანეთს. ლირის ზედმიწევნით დამცირებულია, ხოლო კორდელიას ჯერ არ ძალუც მისი ამაღლება. ახალი ნაბიჯია საჭირო, რათა შეუერთდნენ ისინი ერთმანეთს. Ეს მოხდება შემდგომ გამეორებაში. ლირი და კორდელია ციხის კედლებში ექცევიან, მაგრამ ვერც აქ პოულობენ, ვერც აქ აღწევენ ერთიმეორეში შერწყმას. Liris jiuti me kvlav aghvidzebs masshi egoizms, tumtsa es sijiute ukve sulierebita sheferadebuli. Mas mounda tskhovreba im samqaroshi, romelits tviton uarqo. Mas dzaks samqaro, es sidzulvili badebs masshi akhali siamaqis grdznobas. Kordelia jer misi tskhovrebis arts pirvel da arts ukanasqnel mizans artsarmoadgens. Მაყურებელი გრძნობს, საჭიროა მათი კიდე ერთი შეხვედრა და ხდება კიდეც ის მათი შერწყმისა და ერთსულიერ ქმნილებად გადაქცევის მოწმედ. ლირს ხელთუპყრია მკვდარი კორდელია. აქ ლირი განწმენდილია ყოველგვარი სურვილისაგან, გარდა ერთისა, მას სურს შეუერთდეს შეერწყას კორდელიას სულს. Ამჯერად მან შეუძლებელი მოინდომა, სურს დააბრუნოს კორდელია ამ სამყაროში, რომელშიც თვითონ იმყოფება. საჭიროა კიდევ ერთი ნაბიჯი, უნდა გადავიდეს ლირი იმ სამყაროში, სადაც წავიდა კორდელია. ლირი კვდება, მისი სიკვდილით ხდება ორი არსების მთლიანი შერწყმა შეერთება, რომლებიც ასე დიდხანს ეძებდნენ ერთმანეთს. Ეს მათი მეხუთე,
და უკანასკნელი შეხვედრა. Am მიწიერ სამყაროს იქით არის სიყვარულის უმაღლესი ფორმის გამოხატულება და მაგალითი მათი შერწყმა შეერთების. Ამჯერად კომპოზიციური ფიგურების მეშვეობით ვლინდება ტრაგედიის იდეის ახალი წახნაგი. Თუ წინამდებარე გარემოების ფიგურა უჩვენებს მაყურებელს სამეფო მეს, უძლეველობას და შეუპოვრობას, ეს გამეორება მას უმტკიცებს, რომ საჭირო და გარდაუვალია ასეთი მე შეერწყას მასავე არსებულ იდეალური უმაღლესი არსების გრძნობას. მეორე, სათნო და ქალური სიყვარულის ელფერი, რომელიც გადაარჩენს მას მამაკაცისათვის ჩვეული სიმკაცრისა და აგრესიულობისაგან. ეს გვიჩვენებს ჩვენ მაგალითს იმისას, რომ ლირს თავიდან არ გააჩნდა სულისა და გულის ერთმანეთთან კავშირის უნარი და ამიტომაც დაუშვა ასეთი საბედისწერო შეცდომა. მესამე, მოცემული მაგალითი გამეორება პარალელიზმის დანიშნულებას ასრულებს. მაყურებელი ერთდროულად ორი ტრაგიკული ადამიანის ბედს იმეორებს. Glosteri lirze aranaklebat itanjeba, magram misi ganstebi liris ganstebisagan sruliad ganskhovebulia. Orive gmirs chvevia shetsdomebi, oriveni kargaven mat saqvarel shvilebs, oriveni gandevnilebi kudebian. Amit mtavdeba mati garegnuli mzgavseba. Soret es mzgavseba saphudzveli im khasiatis, rasats emqareba mati shinagani arsis ganskhoveba. Glosteri liris bets imeorebs shedarebit upro dabal saphekhurse. Is arsildeba mitsieri azronebis sazurebs. Liris ჭკუიდან შეშლას, ის არ განიცდის სტიქიის ძალების გავლენას, რომელიც აფართოებს და გლეჯს მის გრძნობებს და არც გარდაიქმნება ქარიშხლად ისე, როგორც ლირი. Glosteri ჩერდება იქ, სადაც ლირი იწყებს აღმასვლას. Ორივე გმირი მსგავს სიტყვებს წარმოთქვამენ. ლირი, მე ყველაფერს მდუმარებით ავიტან, უსიტყვოდ. Glosteri, და მე ვატარებ ჩემს მწუხარებას ცხოვრებაში, სანამ ის არ მეტყვის კმარა, მოკვდი. ეს ხდება სწორედ მისი აღსასრულის დროს, რომლის იქითაც ის ვეღარ გადააბიჯებს. ლირიკის სიკვდილის შემდეგაც აგრძელებს გზას. ის პოულობს კორდელიას, რაც ხდება მისი მომავალი და საიქიოში ახალი ცხოვრების დასაწყისად იქცევა. Glosteri ხვდება ედგარს და კვდება. Glosteri რჩება უკან, ლირისაგან ძალზე შორს. ის მხოლოდ ადამიანია, მიუწვდომელი, ფარული ცნობიერებით. ერთგვარია მათი ხილული გზა, მაგრამ ამ გზაზე მიმავალნი სხვადასხვანი არიან. Რაში მდგომარეობს ეს განსხვავება? ლირმა თავისი ხელმწიფური, ძალისმიერი მეთი თავიდან შექმნა თავისი ბედი და შემდგომ თავდაუხრელად დაიწყო მისთვის ბრძოლა. Glosteri-ის ბედი გაჭიანურებულია, ძიმე ტვირთა დაწვება და საბოლოოდ იმორჩილებს მას. ეს ახალი გარემოება ჩვენ თვალწინ შლის ნაწარმოების მთავარი იდეის ახალ მხარეს. თავდაუხრელი მეს ძალა და იდეალისაკენ სწრაფვა ადამიანს აქცევს ადამიანად. მეოთხე, ორგზის ლირი გვევლინება ტრაგედიაში და ორივეჯერვე ტოვებს ისამ ატმოსფეროს. ფარდის აწევისთანავე იპყრობს მაყურებელს მეფის მოლოდინის ატმოსფერო. კენტისა და გლოსტერის ჩუმის საუბარი პაუზის მსგავსია. ის მაყურებელს განაწყობს და ამზადებს მონარქთან შესახვედრად. ლირის გამოჩენისთანავე ტრაგედია იღებს საზეიმო დასაწყისის ხასიათს. გამოჩნდა ლირი და მაყურებელი მოიცვა ამ ქვეყნიური მბრძანებლის გავლენაში მყოფი ქვეშევრდომების გრძნობამ. ქალიშვილების შემდეგ ფაქტი, სცენა ენი. ლირი პირველად ტოვებს ტრაგედიას. ის განცალკევდება ტრაგედიის სამყაროდან, რათა მიეცეს სიკვდილის მაგვარ სიზმრებს. კვლავ ჩნდება გრძელი და ხანგრძლივი ღრმა მნიშვნელობის მქონე პაუზა, რომელიც რამდენიმე სცენას მოიცავს. ამ პაუზის დროს მაყურებელი ხვდება შეშლილს, უკვე არარსებულს და ლირს მომავლისას, ბრძენს, ჯერ არარეალურს, რომელიც არ დაბრუნებულა ტრაგედიის სივრცეში.
ჯერ ის გზის მეორე მხარესა. მართალია ის სიკვდილის მსგავს ღმაძილს მიეცა, მაგრამ მის გამოღვიძებას მაყურებელი ელოდება. ლირი კორდელიას კარავში იღვიძებს. ის მეორე ჩედის ტრაგედიის სამყაროში. ისევ პაუზა გვაიძულებს მის გამოჩენას. მუსიკის ხმები, მოლოდინისა და სიყვარულის ატმოსფერო მოიცავს იქაურობას. რატომ ამომიღეს მე კუბოდან? ამბობს ლირი. რა შორს იყო ის მიწიდან და როგორ გარდაქმნილა იქ? ამ სცენის პირველ სცენასთან შედარებისას მაყურებელი განიცდის ლირის ტრაგიკული ბედის მთელ მნიშვნელობასა და აზრს. იმ გარდაქმნას, იმ შინაგან ზრდას, რომლებიც შეიქმნენ მისი აქ არყოფნის დროს. და ბოლოს მაყურებელი შორდება მას მეორედ და საბოლოოდ. ლირი ისევ ტოვებს ტრაგედიის სამყაროს. საზეიმო, ამაღლებულ პაუზაში, რომელიც ჩამოწვება მისი სიკვდილის შემდეგ. ძიმე გრძნობა მარტოობისა და სიცარიელისა. რომელსაც მაყურებელი შეიგრძნობს მისი სცენიდან პირველი გასვლისას. ამჯერად მადგულებში ტოვებს კმაყოფილებასა და სიმშვიდეს. რაზე მეტყველებენ ეს გარემოებები? გარეგნული ჭკნობასა და შინაგანი სულიერი ბუნების ზრდაზე, ასევე ორი სამყაროს არსებობაზე, რომლის საზღვრის გადალახვაც ძალუც ლირს და არა გლოსტერს. მეხუთე, განვიხილოთ დასაწყისის მცირე ზომის სცენა, სადაც გონერილა და რეგანა ლირს ეფიცებიან მათი ხელმწიფის მამის მიმართ ერთგულებასა და სიყვარულში. გამეორების გარეგნული ფორმა აქ მარტივია. პირველი, ლირის შეკითხვა. მეორე, გონერილას პასუხი. მესამე, კორდელიას რეპლიკები. მეოთხე, ლირის გადაწყვეტილება. იგივე გამეორების ფიგურა ლირის შეკითხვით რეგანასადმი. მესამე შეკითხვა წყდება კორდელიას პასუხზე და შემდგომი სცენა კომპოზიციურად, მუსიკალურად ვითარდება, როგორც გამეორების რეზულტატი. ნათელი რომ გახდეს ჩვენთვის მისი აზრი, გავითამაშოთ სცენა ჩვენს წარმოსახვაში. ლირი გამოჩნდება სატახტო დარბაზში. ყოველი იქ მყოფის მზერა მისკენ ამიმართული. მოკრძალება, თაყვანის ცემა და შიში სუფევს ლირის ირგვლივ. და ეს განწყობა იმდენად დიდია, რამდენადაც ლირის უგულუბელყოფა მის ირგვლივ მყოფთა მიმართ. ლირის მზერა დაძრწის დარბაზში ისე, რომ არავისე არ ჩერდება. ის თვით ლირის სულშია ჩაფლული. გადაღლილია და სწურია სიმშვიდე და დასვენება. ის განუდგება ძალაუფლებას. გონერილა, რეგანა და კორდელია შესაძლებლობას აძლევენ მას დაიკმაყოფილოს სანუკვარი სურვილი. ისინი სიკვდილამდე მიიყვანენ მას. ის სიკვდილს შეხვდება, როგორც მეგობარს, რომელიც მას სიმშვიდეს მიანიჭებს. ლირი თავისი პირველი შეკითხვით მიმართავს გონერილას. ამჟამად ყოველი მზერა გონერილასკენ ამიმართული. გარდა თვით ლირის მზერისა, მან წინასწარ იცის, რა პასუხსაც გასცემს მას გონერილა, მაგრამ პასუხი მძიმეა და სახიფათო. ერთი არასწორი სიტყვა შესაძლოა გახდეს მისი მიძინებული ეჭვიანობისა და დაუნდობლობის გამოღვიძების საბაბი, მაგრამ შიში და ფხიზელი ინსტინქტები გონერილას კარნახობენ, სწორად და დაკვირვებით იმოქმედოს. ის იწყებს თავის სიტყვას, მისი ტონი მტკიცეა, ის შეერწყმის მის ატმოსფეროს ისე, თითქოს ისინი ერთ მთლიანს წარმოადგენენ. ამიტომაც გონერილას ხმა გაისმის ისე, თითქოს ლაპარაკობდეს. ლირი გამუნძრევლად ზის და ისმენს გონერილას სიტყვებს. ის მშვიდდება. სიტყვები თანდათან ალერსე მსგავსებიან და იავნანას მსგავსად კიდე უფრო ღრმად შედიან ხელმწიფის შეგრძნებაში და ცდილობენ მიაძინონ ის. კორდელიას რეპლიკა: რაღა ვაკეთო მე? უნდა ვდუმდე და მიყვარდეს? გაისმის როგორც ჩუმი და მძიმე ამოსუნთქვა. ლირს გამოაქვს თავისი გადაწყვეტილება. სიზმრით კიდე უფრო ღრმად შეპყრობელს, ვიდრე ეს სცენის დასაწყისში იყო. ახლა ის შეკითხვას აძლევს რეგანას. რეგანას ამოცანა უფრო მარტივია, ვიდრე გონერილასი იყო.
Gonerilam წინასწარ მიანიშნა და ზგეზი და მიმართულება თუ საით უნდა წარემართა მას სიტყვის აზრი და მნიშვნელობა. Rata moego ხელმწიფის guli. Regana akac badzavs Gonerilas iseve rogorc qoveltvis. Kompozitsiuri žesti იწყებს გამეორებას. Კვლავ გაისმის კორდელიას მძიმე ამოხვნეშა. ო, რა საცოდავია კორდელია! Მაგრამ მეფისადმი მისი სიყვარული წარმოთქმულ სიტყვებზე ძლიერია. რეგანა სიტყვებს ამით ამთავრებს. ლირი ამთავრებს თავის გადაწყვეტილებას და ბოლოს შეკითხვით მიმართავს კორდელიას. Cordelia მთელი თავისი გულწრფელობით გამოხატავს მამისადმი დიდ პატივისცემას, სიყვარულსა და სიბრალულს. Ხოლო დების მლიქნელობისა და ფარისევლობის მიმართ თავის უნდობლობასა და სიძულვილს გამოხატავს ნათლად, დამაჯერებლად, გზნებარეთ და ხმადაბლა. გაისმის ისევ, ხელმწიფევ, არაფერი. Მას სურს გაათავისუფლოს მამა გონერილასა და რეგანას ხიბლისაგან. გამოაღვიძოს და გამოაფხიზლოს ყალბი ალერსით გამოწვეული ძილისაგან. ჩამოწვება მძიმე და დაძაბული პაუზა. შესაძლოა დღეს პირველად მიაპყრო მან თავისი მზერა კორდელიას. ხანგრძლივი, პირქუში, გაქვავებული მზერა. გამეორების ფიგურა ჩამოწყდება და ჩამოიშლება. Cordelia გამოაფხიზლა ლირის შეგნება, მაგრამ სწორედ აქ წყდება ტრაგედია. თავიდან ის მიემართება ყალბი გზით. Კატასტროფა გარდაუვალია. ლირი ერთი მეორის მიყოლებით სამ საბედისწერო შეცდომას უშვებს. Კვლავ გამეორების წყალობით ხდება ტრაგედიის ძირითადი იდეის. Ღრმა საფუძვლების წიაღში ჩაღწევა. გამოფხიზლებული მეს ძალა ვერ უზრუნველყოფს სიკეთეს, სიმართლეს და სილამაზეს. Მათი წარმოქმნა დამოკიდებულია იმ მიმართულებაზე, რომლითაც წარიმართება გამოფხიზლებული მე, ლირის მე. Ритмули талღები. Გადავიდეთ კომპოზიციის მომდევნო და უკანასკნელ კანონზე. Ცხოვრება ყოველთვის როდის მიედინება თავისი განვითარების სწორი გზით. Ის ტალღების მსგავსად რითმულ მოძრაობებს ქმნის და იჭრება ადამიანის სასიცოცხლო პროცესებში და ადამიანთა მიერ შექმნილი კულტურები წარმოიშობიან. Აღწევენ მათ კულმინაციას და ქრებიან. დედამიწა ამოისუნთქავს მის შემოქმედების ძალებს გაზაფხულზე და კვლავ ჩაისუნთქავს შემოდგომაზე. Ადამიანის ცხოვრებისეული ძალები წარმოიქმნებიან და ვრცელდებიან. Ერთგვარი ტალღისებური მოძრაობით ვრცელდებიან დაბადებიდან სიკვდილამდე. ბუნების ასეთი კანონებიდან გამომდინარე იგი ხასიათდება შემდეგი მოვლენებით. გაფუჩქნა, ჭკნობა. Გამოჩენა, გაქრობა, გაფართოება, შეკუმშვა, გასვლა პერიფერიებში, გარეთ მისვლა, ცენტრისაკენ შეღწევა და ასე შემდეგ. თეატრალურ ხელოვნებასთან დამოკიდებულებაში ჩვენ შეგვიძლია აღნიშნული ტალღები შევადაროთ გარეგნული და შინაგანი მოქმედების სახეცვლას. სცენიური მოქმედების ყველა საშუალება იხრება ამ ორ პოლუს შორის. Ერთი მხრივ ისინი აღწევენ უდიდეს დაძაბულობას. Ერთი მხრივ ისინი აღწევენ უდიდეს დაძაბულობას მათ გარეგნულ გამოხატულებებში. მეტყველება, ჟესტი, მიზანსცენები, მსახიობების დამოკიდებულებების დამყარება მივთებთან, განათებასთან, ხმის ეფექტებთან და ასე შემდეგ. Მეორე მხრივ ისინი სულიერი და შინაგანი განცდების აღმძრელ იმპულსებად გვევლინებიან და გამოიხატებიან ზოგიერთ შემსრულებელთა განწყობილებებსა და ატმოსფეროში. ეს ხდება მაშინ, როცა გარეგანი გამოხატულებების საშუალებები ქრებიან, ხოლო შინაგანი გამოსხივებების ძალები მატულობენ. Პაუზა შესაძლოა იყოს სრული და არასრული. Ბოლო შემთხვევაში გარეგნული მოქმედება სცენაზე არ წყდება, მაგრამ წარმოებს ხმადაბლა, რომელსაც აქვს ტენდენცია იქცეს პაუზად. მაყურებელზე ასეთი პაუზა ისეთსავე ზეგავლენას ახდენს, როგორც სრული პაუზა. ის გრძნობს მას სიფრთხილითა და ყურადღებით. ეს ზემოთ მეოთხე მაგალითშია მოყვანილი, რაც მასში ღვივდება რითმული გარემოებების სახით.
არსებობს ორი სახის პაუზა: მოქმედების წინამორბედი და მომდევნო. პირველი პაუზა მაყურებელს განაწყობს და ამზადებს მოქმედების აღსაქმელად. მეორე სახის პაუზა აჯამებს და აღრმავებს მაყურებლის შთაბეჭდილებას. ამჯერად თვალი უნდა ვადევნოთ რითმული ტალღების თანმიმდევრობას შექსპირის მეფე ლირში. მოქმედება ფარულ ხასიათს ატარებს. კატასტროფა ახლოვდება. ლირის დაუოკებელი განცდები თანდათან იცვლება გარეგნულ გამოხატულებებად. კულმინაციამ ჩაიარა და გარეგნული გამოხატულების ტალღები იწყებს დამშვიდებას. ახალი, კვეთრად გამოხატული ტალღა აღწევს უმაღლეს გამოხატულებას ჩექაქუხილის სცენაში, სადაც ლირი ებრძვის სტიქიურ ძალებს. იგი გადადის ტანჯველ მარტოობაში, სიკვდილის მძლავრ ძალაში. მოქმედების მძაფრი ტალღა გადადის დაბრმავებული გლოსტერის სცენაში. ლირისა და კორდელიას ციხეში ყოფნის სცენაში ტალღა ისევ მაღლა იწევს. ტრაგედია მთავრდება შინაგანი სიმშვიდითა და ამაღლებული დუმილით. რითმული ტალღები სპექტაკლს ანიჭებს ერთი მხრივ სიღრმესა და სიმშვიდეს, მეორე მხრივ ტალღები სპექტაკლს უქმნიან კეთილშობილურ გარემოებას, რის შემდეგაც იქმნება მაქსიმალური შესაძლებლობა აღნიშნული განცდის გამოსახატავად რითმული ტალღის მეშვეობით. პირველი წიგნის დასასრული. შემდგომ ჩვენს მიერ იქნება წარმოდგენილი ორთავად დაყოფილი ნაშრომი. პირველ თავს ჰქვია „მიმართვა ლიტვის სახელმწიფო თეატრის სტუდიის კოლექტივისადმი“. მეორე თავი ექნება დათმობილი გაკვეთილებს, რომელიც მიხეილ ჩეხოვმა ჩაატარა ლიტვის სახელმწიფო თეატრში 1922 წელს. ჩვენს მიერ იქნება წარმოდგენილი 16 გაკვეთილი. სტუდია კოცი, სოკო სტუდიო, დიოგენე 2020 და საქართველოს კინოაკადემია წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს „რადიო კინო“. მიხეილ ჩეხოვი, მსახიობის ტექნიკის შესახებ. უძღუნი ჩემი მასწავლებლის გიორგი სიმონის ზეშდანოვის ნათელ ხსოვნას.